ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ კვირის არგუმენტებს, რა შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ სწორედ მაგალითად მოვიყვანეთ ორი წლის წინ ანალოგიური ტრაგედია გორის რაიონში, სოფელ ვარიანში, მცხოვრებ ზუბაშვილების ოჯახში დატრიალდა ეს ტრაგედია და მე მინდა სახელთამცველის აპარატის წარმომადგენლის თხოვა სწორედ ანის იმასთან დაკავშირებით, რომ ხო არ შეიცვალა დამოკიდებულება ამ წლების განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან სოციალურ პრობლემატიკაზე? ანი, და რა შეიცვალა, მოდით ესე ვთქვა. Мондит жер сахелбеба мовахтинот рашия проблема. Да. Первый ар შეიძლება арагнишно мидгома, რომელიც თანახმადაც ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვამბობდით და ახაც ვამბობთ რაღაცაზე, რომ ეს პრობლემა არ გვაქვს და გვეჩვენება. Ану სანამ გარეს ბავშვთა ფონდმა არ დადო 71000 წერტილი ბავშვი, რატომღაც ვერავინ ვერ ხედავს ქუჩაში მყოფ ბავშვს და ძნელი მისახვედრი არ არის, რომ ასევე გარდაიცვლება ასეთი ქუჩაში ძირწოლიარე ბავშვი, ხო? ეს ერთი. მეორე, მინდა გამოვეხმაო ჯანდაც სამსრის წარმომადგენელს, უბრალოდ ძალიან მარტივი კითხვა რომ დავსვა, თქვენ ჟურნალისტმა რომ თქვა, რომ ძნელია გადაცემის ჩაწერა, ხო? არავინ არ მიიღებს ამ არგუმენტს, იმიტომ რომ ძნელია და რთულია ჩემთვის ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოსთან მაქვს მიმართვა და არა კლუბებთან. არ არის ეს არგუმენტი, იმიტომ რომ ძნელი არ არის ის, რის შესახებაც არის კვალიფიციური ცოდნა. ჩვენ თუ გვეცოდინება, რამდენი სოციალური მუშაკი უნდა ყოფილიყო ადგილზე, რომ ეს ბავშვი აღმოეჩინა წერტილი, ანუ ზუსტი ციფრი, იმიტომ რომ ამის შესახებ კვლევებია ჩატარებული, ჩვენ არ უნდა მოვიგონოთ. მაშინ ზნელი არ იქნებოდა, ანუ მე არ მესმის ზნელია და არასაკმარისი, ეს ორი არგუმენტი გაუგებარია. ეხლა მინდა გავახსენო, რატომღაც არავის არ ახსენდება. ჯერ კიდევ 2008 წელს 9 წლის ბოლოს, 2009 წლის ბოლოს, ჩანდა სამინისტროს ქონდა ვალდებულება აღებული, რომ 50% შემცირებულიყო იმ ბავშვების რაოდენობა, რომლებიც ეღარების გამო მიტოვებულნი არიან. 100% გაზრდილი იყო აი ასეთ სოფლებში ბავშვთა მომსახურება, ამბულატორია, დამხმარე სერვისები. მე მართლა მაინტერესებს, რატომ არავინ არ კითხულობს სამოქმედო გეგმის შედეგებს. ასევე მაინტერესებს, რატომ არ შეიძლება ის მაინც გავიგოთ, ის თანხარას დაიხარჯა, ადეკვატურად დაიხარჯა თუ არა? ანუ მე ცოტა მეჩვენება, რომ რაღაც აბსტრაქტულ სფეროში ვმოძრაობთ, მაშინ როდესაც იქ სადაც თანხა, იქ სადაც საჭიროება, იქ არის ხარჯვის მაჩვენებელი. მე როგორც ფსიქოლოგმა და ოკუპაციური თერაპევტმა შემიძლია 90% სიზუსტით გითხრათ, რა ჭირდება ბავშვს. ისიც შემიძლია გითხრათ, როგორ უნდა დაკმაყოფილდეს. აი, სად არის ძნელი და შეუძლებელი, ეს ცოტა აღარ მესმის. აი, იქნებოდა ჩვენი პოზიცია. იმიტომ რომ გაგვწეს ამაზე პასუხი. იმიტომ რომ აი ბოლო 5 წელს მანძილზე რაც მე ვმუშაობ ამ სტრუქტურაში, შავით თეთრზე ეწერა, რომ ბავშვები იყვნენ სიღარიბეში, ბავშვებს ტოვებდნენ, ბავშვები გარდაიცვლებოდნენ და რა ვიცი, რომელი ნაწილია. არის თანხაც, არის პროგრამაც. არის თანხა, არის პროგრამა, ძალიან მარტივია, გავიგოთ. ამდენი ბავშვია, ამდენი პროგრამა, შესაბამისობა არის თუ არ არის? მაშინ ვთქვათ, რომ ეს პროგრამა საკმარისი არ არის. ანუ მე ცოტა ვერ ვიგებ ამ აბსტრაქტულ მსჯელობებს. ანუ ეს მე როდესაც მუშაობდი წლების განმავლობაში ბავშვებთან, ეს ხელი ხელზე, მე ბავშვს ვერ ვეტყოდი ძნელია, იმიტომ რომ ის ვერ გაიგებს. კი ბატონო, მოდით ბატონი გიორგის კითხვას პასუხსანამ მივიღებთ მანამდე. ქაბატონი მაიას ინფორმაცია მოვისმინოთ, რა მდგომარეობა, ჩვენ ციფრები გვესმის, ჩვენ გვესმის სტატისტიკა, მაგრამ უფრო ძიფესვიანად რო გითხრათ, რა მდგომარეობაში ვართ ეხლა? გოგიტა აბაშიძის ოჯახი არ არის გამონაკლის საქართველოში, რომელიც სიღარიბეში ცხოვრობს. თქვენ როგორც ახსენეთ, აქ არაერთხელ აღენიშნა 77000 ბავშვი დღესდღეობით საქართველოში ცხოვრობს უკიდურეს სიღარიბეში, ანუ ეს არის ორი ლარი დღეში, რომელიც არ ამარტო ყებაზე, არამედ ყველაფერზე იხარჯება და ფარდობით სიღარიბეში, ანუ ესე იგი დღეში 3.6 ლარი ცხოვრობს 205000 ბავშვი საქართველოში დღესდღეობით. ჩვენ ეს კვლევა ბავშვთა სიღარიბეში შესახებ კვლევა 2000
تورمیت از ایولیشی گامو واقع نت دا امکل ویشه دکات گامو ولی دا ایسرم باشیانی اوج خبی ساکتولوشی آریانو پرو خریبنی ویدره ایس اوج خبی رو ملت تعرقت باشیو بی آنو باشیو بی قلزه اوپر داوتسوال چگوبت آرموادگنن چونی سازوگادوی بیس دا ایس آرسه بولی سوتیالوری دخمه بیس مکانیزم بی رو ملت کوکانشی آرسه بوبس ایس آرایی ساکمریسی باشته اینترسه بیست ماتی ساجرو بیس کاستوالسیلم لاتانو ایس ساتانادوت وریتوالسیلم باشی ساجرو بیس دا بونه بر ویچون سرکومنداتیاس اوزافترم ساجرو ماتی گذاخدوا دا شدسوا آنو باشیانی اوج خب کاسه کتر بترسه کروالیا ایس اوج خب رو ساده تعریف کرد سامز متی باشی او پرو زیم بگماره باشیاریان او پرو غریب نیاریان دا نوش قلاز گریس میسخرم زیمیاره سیگاری بده سیگاری بشه گازر دلی باشی مگرم کی دیر تخل میندارم سازوگادوی بام نتلات گاز نوبی روز ایس روم باشی رو ملی سیزر دب سیگاری بشه دا غریب اوج خب مساره اکس ساشوال با میگوس نورمالوری گانه تلبا نورمالوری سامدی تینو مم سخوره با ایس وری غبسیس قلام دل گانه تلباس شاید لباس کلاشی اوقا وگر آریسیست اکادمی ورد مستر بولی دچامور چه باست اولیس خریب شلی باتیلیس قیدوی ساشوال باتار کندس ایست تاویست تاوت ماس نقل کنکورند اوناریان سختیش شم دگم اوقا بازار دارد دوست هستی سوقا ام تاور بسکولات گادیس ده دموق ایده بلتونه گانه گردوز تخوره بخو شه سبا میسه تا اکادم ساموشه و زالی ساخت که قدنست میسه اکنومیک از ده میز گامی تاره بسانو اینوستیتیا باوشو بشیه زعر ارزم خولود ایسرون باوشو دغیسی قوزک ارگات جامتالی مولی لیارم دیساریس اینوستی ره با کوئنیس اکنومیکیز گامی تاره باشی کوئنیس مومولی شنه باشی ده سخب زیپوز گامی تاره باشی امیتوم ایس تو را اینوستیتیا دغیس سخب زیپو دفز باوشتا گامی تاره باشی باوشتا جامتالو باشی ده ایم باشته برنامه بشه اس ماست داو برنده باشه ام دگم شیو که هر مگات شد مگات آنو که در میده ارت رامز کاوس و خازی چون ام کلی شده گات میمو بی خیلیت کار کلی واریان داره تو را شیم تیر بده کلی زمیت باشته سیگاری بس رو میشه سخا بات میبیسه ابر تو کات گامو توالت آنو داو توالت چونی مسپتیالیست ما اکسپرت ما داو توالت سر رام دنیم واریانی داد تو کات اغمچ داره کلی زمیت باشته سیگاری بس شیم تیر بده تو تو کات سخا بات پشه میگبس باشته سعو تا شغلات تفشی از دادی لاری صادر نبود. این سخن تیپ است فشی از دخوت میلیونی لاری داوچ دب. روملیت باشد اوکی درستی غریب شیم تیر است که 30% ایدن. زمتل 30% امتد او پردو به سیگاری به 25% ایدن 50% امتد سی قول از او پرو اکپکتی یعنی اغمچت است اولد ایس واریانتی ایس ریکومنداتیا چون اصف گاموت کالت بود رایک نبودا تو میزنو بروی سوچیال دور دخمار با گایزر دبا تو بین پیچیار تراو دنو با گایزر دبا دا سارایت اینگو کولا آیت افس روبالیت اوت بات دا گدای خدوس مگرم قول از اپکتی یعنی اغمچت دا ایس مگرم سخواد سخوا اصف سخوا مرتوله ببسات میده شوه خوا باتر ویدر سخاست که خب زکات داده داده هرتر تیسه که خراب است خسته است وقت اول است اون هم تراگیکولیشم تخریدن گام دی نه لکیده ورد خود دبوند ترس است که چطور تا این سر چون اون هم تمازه دلیم به سال بروندن با وقت سیکت دلیانو بسم خدا دید تکرتولو ارتک مت نویاد کل زیم خوبه به اروپا که نمیشه مگرام این خیلی سوپر بیس مخاطم چرا بیدت آرم مات کل بیا که ورد سال بروندن رو مسحر ارسی مارت است تن اخلص دارم چون استی ماچن ماچن بله ارگوک ترس شگفت زد کویت خرده شده کی کوکسام خیلی خوبه ساکرتولوشی اول تلو لات جواسی باشی ایگو پرباز خدا سوام میذاری زگامو اکنون شوید استی باشی ایگو پرباز دب دب بیدم ایرولی لیزگان مبلو باشی آن تورمت اتویزگان مبلو باشی تا ساماسی از اوت خاصی باشی ایرولی کویریزگان مبلو باشی دا اکنون ایم راودنو بیدن ساماسی باشی سیکتولی گام ایرو به بولیاریس و بیس خدا سوام دپیتیتی دان گامم دیناری آنم و باشی آری گولی سوام با خود تاکو بیس کنار کن اکی گولی سوام با ویتامین بیسی دا میکرو اوتیل بله یارو گفت دیدیست داور سلول بیست نورمال ورگامی تر بیست هست و باوشیس نورمال ورگامی تر بیست هست. توی سه گام ایرو به بولیارسی گیه سیرت آنیانو بیست داور سلول بیست درست آنمیس پولیومیزم جاواست میوه بلو بسته ناسو سیره بولی خود از خو آنومالی بیست آتالوگیه بیست شده گاتانو دوگماره با امگواریاری سر سخن بیلوره تو شه وادارم مگر دیت کن اخسنه تو شه داره با اروپیس خو خو آنکنده تو شه وادارم تو کات اروپیس اورمزدا اوت خو ماسم بود چهارم چه بات وارد تابع قزاقستانی دا آذربایجانی اورمزد مهوریات کل زیروپیس کنند شورس تا اساس کرولیار سخر بیلو دا شمش بات ولی من ات میاد دا بدال مهوری پاکت اورگانه بیرو بب سال بته سیت کیده سال که بعد ات میس تماریس توم تا اسب میده ارت پاکت ارسات که شه و خوی سریس صورت وقت نه او که بیس دپیتیت تو و دپیتیت روملیت که قنشی آگانیش تب نخیوار میلیون ز مت کالسده باشد اکالیگوریس مبکیده برد خوام بب ساقو بیست
ნაკლებობა, აქ იგულისხმება სწორედ ვიტამინებისა და მიკროელემენტების ნაკლებობა, რომელიც ორგანიზმის განვითარების და ბავშვის ჯანმრთელობისა და მისი განვითარებისთვის არის აუცილებელი. და შესაბამისად აუცილებელი არის, რომ უზრუნველყოფილი იყოს დედათა და ბავშვთა ჯანდაცვის მომსახურების უწყვეტობა ბავშვის სიცოცხლის მთელი პერიოდის განმავლობაში. ანუ ეს გოლი უნდა მოქმედებდეს კოორდინირებულად, არ იყოს წყვეტა არცეთ ანუ გოლ შორის, რათა ბავშვი არ დაიკარგოს ამ რომელიღაც ეტაპზე და თავიდან როგორც კი ბავშვი ჩაისახება, ნუ იქ ორსული ქალი მიდის ექიმთან, ხო, აქვს გარკვეული ვიზიტები, იქიდანვე უნდა დაიწყოს ზრუნვა ბავშვის ჯანმრთელობაზე, ანუ ორსულს უნდა მიეწოდებოდეს ინფორმაცია, ხდებოდეს მისი კონსულტირება, შემდგომ ინფორმაცია გადადიოდეს შობიაროში, იქ რაც აკურველი ადეკვატური ზრუნვა უნდა ხდებოდეს და შემდგომ პირველადი ჯანდაცვის რგოლში. ანუ ეს წყვეტა არ უნდა მოხდეს ბავშვის განვითარების ყველა ეტაპზე. ბატონ გიორგი, სტატისტიკა შემოშფოთებელია, კრიტიკაც როგორც თავიდან ესე ვთქვათ, განსაზღვრეთ კიდევაც, კრიტიკის ყველაზე მეტი წილი მაინც სახელმწიფო ინსტიტუტზე მოდის. ანა აღნიშნავდა, რომ რთული შესასრულებელი არ არის არგუმენტია. კი ბატონო. რას უპასუხებთ? ხარ არის რთული, მაშინ მოდით ასე ვთქვათ, არის თანხა, არის პროგრამა, რა არის რთული? გასაგებია ხარ, დღევანდელი დღეს ჩვენ გვაქვს ერთი კონკრეტული თემატიკა, მაგრამ ახან ჩვენ უნდა გავიხილოთ ეს სოციალური პოლიტიკის ჭრილში არ შეიძლება ამოგლეჯილად განვიხილოთ. შეიძლება ყველაფერი მარტივი არის, შესაძლოა ქვეყანა ფეხზე დგას, შესაძლოა ქვეყანაში ყველაფერი აწყობილია და შესაძლოა შესაბამისი დაფინანსება არის. მე თულად არ დავიწყე სტატისტიკი და თულად არ ვახსენე სიღატაკე. თქვენ ჩათვალეთ, რომ დღეს მოსახლეობის ყველაზე ცოტა 12-13% უკიდურეს სიღატაკეშია. ერთი ამდენივე სიღატაკეში არის. რო გადავხედოთ უბრალოდ დასაქმების სტატისტიკას და ეს ყველაფერი ერთ ჭრილში განვიხილოთ, რეალურად ნებისმიერ სახელმწიფოში ის ხალხი, ვინც მუშაობს, ინახავს იმ ხალხს, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს. საქართველოს ეს ბალანსი ბიუჯეტის დონეზე არის ყველანაირად დარღვეული. ვახსენე აგებითვე 30 ლარიანი დახმარება, რომელიც სამხარებო მინიმუმის მეხუთედი არის. იგივე რაც არის UNICEF-ის კვლევაში, შეიძლება ცოტა არ უნდა ვამბობდე ამას, მაგრამ ამას საერთოდ კვლევა არ ჭირდება. ჩვენ რო ავიღოთ სიღატაკის ბაზა და იქ ცალკე გამოვყოთ ბავშვთა კატეგორია, ზუსტად ანალოგიური ციფრები დაგვიჯდება დღეს არსებულ იმ კატეგორიაში, რომელიც 57000 ქულას ქვემოთ არის და ცოტა მეტი ციფრიც არის, სიმართლე რომ ვთქვა ეს. შესაბამისად არის UNICEF-ის ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო, რომ ფულადი დახმარება გაიზარდოს და ბავშვში მიებას ეს თანხა. მაგრამ ამასთან რომ ნუ დაგვავიწყდება რა კატეგორიების ოჯახებთან კონდეს შეიძლება ურთიერთობა. აქ არის ღატაკ ოჯახებთან, რომელსაც დიდი ალბათობა არსებობს, რომ იყოს ძალადობის ფაქტები, დიდი ალბათობა არსებობს, რომ აგრეთვე დასრულ ადამიანს, რომელიც იმ ოჯახში იმყოფება, აგრეთვე განიცდის რაღაცების ნაკლებობას და შესაბამისად ეს ფული თუ წარიმართება ამ ოჯახისაკენ, ეს ბავშვის დახმარება, ეს ფულადით ახლა მოხმარდება ბავშვს თუ დიდს, ეს არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგება აღნიშნული საკითხი. შესაბამისად დგას პრიორიტეტი. კიდე დაგისახლებთ ერთ კონკრეტულ ფაქტს, რომელზეც არაერთხელ განგვიცხადებია ამ ბოლო პერიოდში. იგივე მრავალი საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევის თანახმად, უკანასკნელი 3-4 წლის განმავლობაში საქართველოს სიღატაკე შემცირდა სხვადასხვა პროცენტს ასახელებენ. მაგრამ მე ისევ სტატისტიკას დაუბრუნდები და გეტყვით, რომ 2008 წლის მერე, როდესაც სიღატაკის ზღვარს მიღმა დაახლოებით 300,000 ადამიანი იმყოფებოდა, 2013 წლის იანვარში მიაღწია რეკორდულ ციფრს და 530,000 ადამიანი იყო დაფიქსირებული, რომელიც შემწეობას ღებულობდა. ესე იგი, რასთანა გვაქვს საქმე? ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ისმევა. აქ იყო ცდებოდენი საერთაშორისო ორგანიზაციები და ექსპერტები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ქვეყანაში სიღატაკე მცირდებოდა, თუ იყო რაღაც ციფრების манипуляებასთან დაკავშირებული და ფაქტობრივად სამ წლის განმავლობაში აღნიშნული ციფრი გაიზარდა 30%. შესაბამისად ამან გამოიწვია ის, რომ იანვარ-თებერვალში ესეც გაჟღერებული იყო ტელევიზიაში და რამოდენიმე თემა მიეძღვნა ამ საკითხს. 18000 ოჯახს შეუწყდა სოციალური დახმარება. ეს იყო პირველადი ეტაპი, როდესაც შემოსავლების სამსახურის ინფორმაციაზე დაყრდნობით გარკვეულ ოჯახებს გააჩნდათ შემოსავლები, დაწყებული წელიწადში 10000 ლარი, დამთავრებული 100000 ლარობით. შესაბამისად არის ეს ბაზა პირველ რიგში წესრიგში მოსაყვანი და ზუსტად ამისკენ არის დღეს პირველი ნაბიჯები გადადგმული, რომ
რეალურად ჩვენ გავსაზღვროთ ის სამიზნე კატეგორია, რომელიც ყველაზე ძალიან საჭიროა. ამასთანავე აქ ჩაგეკითხებით თქვენ ახსენეთ ეს საკითხი, სოციალური დახმარება შეუწყდათ ფრელი ადამიანებს ამ შემოსავლების სამსახურის ინფორმაციის მიხედვით, მაგრამ ძალიან ხშირია შემთხვევები, ამდენ ხშირია, ხა ძალიან შეიძლება არასტორი ტერმინია, მაგრამ ხშირია შემთხვევები, როდესაც გვესმის რომ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სოციალური პრობლემები, ან უბრალოდ ელემენტარული შემოსავლის წყარო გაუჩნდათ, ეს არ არის იმისთვის საკმარისი, რომ მაგალითად ოჯახი არჩენან, იგივე ტრაგედია რო ავიცილოთ თავიდან, როგორც მაგალითად გოგი ტაბაშიძის შემთხვევაში. როგორც კი ეს დაფიქსირდება, ამ ადამიანებს უწოდებათ სოციალური დახმარება, ან ბაზიდან არიან ისინი ამოღებულები. მე არ ვიცი თქვენ გახსოვთ თუ არა, პრეზიდენტიც იმყოფებოდა ერთ-ერთ ესეთ ოჯახში, სადაც ისინი სიღარიბეში ცხოვრობდნენ, ამას ხედავდით ყველანი და ამბობდნენ, რომ სოციალური დახმარება მათ შეუწყვეთ. რატომ ხდება ესეთი ფაქტები? კი ბატონო, აქ არის კონკრეტულ ფაქტზე ლაპარაკი. ნებისმიერი ოჯახი, რომელიც არის ბაზაში, აქვს ვალდებულება აღებული, რომ ერთი თვის განმავლობაში, როცა მის ოჯახში იქნება გარკვეული ცვლილებები, და ეს ცვლილებები შეიძლება იყოს მისამართი შეცვლიდან დაწყებული, ოჯახში ახალი წევრი დამთავრებული და მათ შორის ფინანსური რესურსის გაჩენით. და საბამისად ვალდებულება აქვს, რომ შეატყობინოს ამის შესახებ სოციალური მომსახურების სააგენტოს. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ეს ცალსახად არნიშნავს, რომ მას სიღატაკე შეუწყდება. აქ არის იმაზე ლაპარაკი, რომ ეს გარკვეული შემოსავალი თუ გაჩნდა ამ ოჯახში, ეს შემოსავალი დეკლარაციაში უნდა იყოს ასახული. ხოლო თუ ოჯახში არის საკმაოდ ძიმე სიტუაცია, არის სიტყვაზე მრავალშვილიანი ოჯახი, არის ოჯახში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, შეიძლება იმ ოჯახში გაცხდეს 500, 700 ან თუნდაც 1000 ლარიანი შემოსავალი, მაგრამ ისინი მაინც სიღატაკის ზღვარს მიღმა დარჩნენ. შესაბამისად ყოველ ეგეთი შემთხვევა თავიდან გადამოწმებას ექვემდებარება და იმ ოჯახებმა, რომელსაც პრეტენზიები ჰქონდა, დაწერეს განაცხადი, იმ დეკლარაციაში ასახული იქნა ეს თანხა და დიდი ალბათობა არის, რომ ვისაც ეკუთვნის რეალურად სადღაც 20% უკვე აღუდგა ეს დახმარება. შესაბამისად აქ არის იმაზე ლაპარაკი, რომ სისტემური მიდგომა იყოს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ბიუჯეტი არის ნებისმიერ შემთხვევაში სოციალური დეფიციტური და რაღაცა ფარგლებში არის შემოსაზღვრული. შესაბამისად გარკვეული კატეგორია თუ ღებულობს ამ თანხებს, დავარქვათ ეგრე უკანონოდ, შესაბამისად ეს თანხები აკლდება ვიღაცა სხვა ოჯახს, რომელიც რეალურად საჭიროებს ამ დახმარებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავიდეთ ზუსტად სამიზნე ჯგუფზე, ზუსტად უნდა გავსაზრდოთ მათ საჭიროებები და ეს სოციალური დახმარები რა თქმა უნდა გაიზარდოს, მაგრამ ამასთანავე უნდა დააგოვავიწყდება, რომ ქვეყანაში თუ დასაქმების მაჩვენებელი არ გაიზარდა, გაიზარდა ჩვენ ამ მაჩვენებელს ეს სიღატაკე ყოველთვის დაგვრჩება ნებისმიერ შემთხვევაში. ქალბატონ თეა, მხოლოდ სახელმწიფოზე, ესე რომ ვთქვათ, ყურადღების გამახვილება ამ პრობლემის მოსაგვარებლად. იგივე ერთი კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე, რომ სირგულეს ჩვენ ახავარ ჩაკრებილები, რამდენად სწორია? აბსოლუტურად არასწორია, იმიტომ რომ ნებისმიერი სოციალური მოვლენა, ნებისმიერი ქმედება სუბიექტურ ობიექტური ფაქტების ურთიერთქმედების შედეგია და როცა ჩვენ ვამბობთ იმას, რომ დიახ სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს და მას აქვს პასუხისმგებლობა, არ შეიძლება პირად პასუხისმგებლობაზე არ გავამახვილოთ ყურადღება და არ ვთქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ადამიანებმა თავიანთ თუნდაც ძალიან ძიმე გაუსაძლეს ეკონომიკურ ვითარებაში, არ უნდა იზრუნონ იმაზე, რომ თუნდაც მოიპოვონ ის, რაც მათ ესაჭიროება. ეს იმიტომ არა, რომ ეხლა ჩვენ უნდა გავაკრიტიკოთ ან გარკვეული, ვთქვათ, განკითხვა მოვახდინოთ იმ შემთხვევის, რომლის ტრაგიზმს ალბათ არ აქვს საზღვარი, არამედ იმიტომ, რომ ამავე მდგომარეობაში უამრავი სხვა ადამიანია და სრულიად ესეთი შემზარავი ციფრები სახელდება და შესაძლოა, რომ ისინი უყურებენ და მედიას მართლა ძალიან დიდი როლი აქვს და ძალიან დიდი ფუნქცია აქვს, ასევე თუ სოციალურ ფაქტორზე ვისაუბრებ და ინფორმირებულობის დონე უნდა გაიზარდოს. აუცილებელია, რომ თითოეულმა ადამიანმა იცოდეს, ვის შეიძლება მიაკითხოს, ვის ევალება მათი დახმარება და თავისი წილი პასუხისმგებლობა აიღოს თავზე. როდესაც მშობელი, ვთქვათ, გასაგებია რთულ სიტუაციაშია, უამინდობის, ფინანსების არ ქონის გამო, მაგრამ ის ვერ აკითხავს ექიმს, იმიტომ რომ არის გარეთ ცუდი ამინდი და შორს არის საავადმყოფო, რაც მე ამ ასევე ძალიან ძიმე ინტერვიუში ამოვიკითხე. მაშინ როცა მშობელი ამბობს, რომ მე არ შემიძლია თხოვო სხვა ადამიანს ან სხვას ფული იმისათვის, რომ გამოვკორბო ჩემი შვილები, როდესაც ადამიანები უბრალოდ არ ფლობენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ როდესაც ბავშვი დაიბადა 4 კილოგრამი და ის იმყოფება 1 წლის
სასაქში და მხოლოდ 200 გრამი აქვს მომატებული, რომ მას მინიმუმ აქვს სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემა უკვე, რომელიც შეიძლება თავის დასაბამის თვალსაზრისით არის კვების დეფიციტიდან, მაგრამ აქ განუვითარდებოდა დარწმუნებული ვარ სხვა ჯანმრთელობის პრობლემები, რომლებიც სწორედ აი ამ არგუმენტის წინაპირობა იყო, რომ ექიმების ინტერვიუში ჩანდა, რომ შეიძლება დაბავშვი აღარც მიიღოს საკვები, იმდენად გადაგვარებული იყო ორგანიკა. იცით, მშობელს და ამ შემთხვევაში განსაცდელში მყოფ ადამიანს უნდა ჰქონდეს სერიოზული პასუხისგებლობა იმის შესახებ, რომ აღებული, და უნდა ჰქონდეს ფსიქოლოგიური მზაობა იმისათვის, რომ ის, რომ მას უჭირს, ის, რომ მას აქვს გაუსაძლისი ეკონომიკური მდგომარეობა, ის უნდა იბრძოდეს იმისათვის, რომ მიაღწიოს დახმარების მიღებას, და არა ფოტოების გადაღება იყო საჭირო, თუ ბიუროკრატია იყო. მიაღწიოს, თუ კი აი ესეთ ბიუროკრატიული პრობლემები უშლის ხელს, რომ ეს დახმარება მიიღოს ამ შემთხვევაში. მე რაც ამოვიკითხე კონკრეტულ შემთხვევაში, ძალიან ჩაეძია თქვენი კოლეგა, ერთ-ერთი ჟურნალისტი, და ეკითხებოდა, რატო ვერ მოხდნენ ამ ბაზაში, და არგუმენტი იყო უმძიმესი, რომ ვერ მოახერხეს ფოტოს გადაღება და მიტანა იმისათვის, რომ დაფიქსირებულიყონ ბაზაში. ძალიან მნიშვნელოვანია პირადი პასუხისგებლობის საკითხი, რომ და როდესაც კითხეს იგივე მამას, რომ რატომ ვერ მოახერხა, მე ვერ ჩავედი, პასუხი იყო ეს, მე ვერ. ძალიან ძიმეა, რა თქმა უნდა, და მე არ ვამბობ ამას კრიტიკის თვალსაზრით, მაგრამ პირადი პასუხისგებლობის საკითხი აუცილებელია იყოს გაჟღერებული, იმიტომ რომ აი ამ ტრაგედიაში, როგორც სუბიექტური, ასევე ობიექტური ფაქტორები ერთობლიობაში გვაძლევს იმ დრამატულ სცენას. მინდა უბრალოდ ორი სიტყვა ჩავერთო პირველ რიგში კაპუნთეას და მერე ბატონ გიასთან დაკავშირებით. პირველ რიგში გეტყვით, რომ რა თქმა უნდა პირადი პასუხისგებლობა არსებობს, მაგრამ მე ჩემი პირადი პასუხისგებლობა მაქვს, რომ ვერ შევძელი ჩავსულიყავი და სოფელ მეპოვა ესეთი ბავშვები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს პირად პასუხისგებლობაზე შეიძლება ვისაუბროთ. ეს ერთი. მეორეც ერთი, სახელმწიფოს შექმნის იდეა არის ის, რომ ყველაზე სუსტად გახმაროთ. თქვენ გაგიზიათ ეს პასუხისგებლობა, ან თქვენ შეიძლება აიღოთ, რომ თქვენ კონკრეტულად ისევე როგორც ყველა აქ ჯდომს გვაკისრია. ჩვენ გვაკისრია, რომ სოფელ ვიაროთ და ვეძებოთ თითოეულ ჩვენგან, რომ ყველაზე სუსტად დავეხმაროთ. მე ესე მიმაჩნია. შეიძლება ადამიანს არ ქონდეს ეს ბრძოლის უნარი, როგორიც მიღებულია, ის იყოს, ვთქვათ, მეტი დახმარების საჭიროებს ქონა. ეს უბრალოდ ჩართვა იყო, ეს ჩემი პირადი აზრია, დავაზუსტებ, და მე ასე მოვედი და ასე ვარ ამ დღეებში, მაგრამ მე მინდა გამოვეხმაურო ბატონ გიას მოსაზრებას სოციალურ დაცვის სისტემასთან დაკავშირებით. მე ვიცი, რომ ბატონ გია არის შესანიშნავი ექსპერტი შრომის საკითხებში, მაგრამ ძალიან მწუხარო, როდესაც არ ვსვალთ უფრო ღრმა კითხვებს და პასუხებს არ ვეძებთ. რამდენიმე დღის წინ შემომჩივა ერთ-ერთმა ოჯახმა, რომ მათი ნაცნობი სხვა პირები ამბობენ, რომ მოდი ვიყო პასიურად, მირჩევნია პასიურად ვიყო, იქნებ არ წამართვან ეს დახმარება. მაშინ დავუსვათ კითხვა, ეს სისტემა სწორედ არის თუ არა ორგანიზებული? მე გაგახსენებთ ისევ კონკრეტულ მაგალითებს. პასიურად რა, ცოტა უფრო რომ გადავაკეთოთ. კი ბატონო, აი მაგალითად, თუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც უნდა რომ რაღაცას მიაღწიოს და დასაქმნდეს, მე შეიძლება მირჩევნდეს გავჩერდე, იმიტომ რომ თუ დავსაქმდები, მაშინ წამართვენ. ანუ რამდენად სწორია იდეა და მე ამას აბსტრაქტულად არ ვსვებ. კონკრეტულ მაგალითებს გეტყვით. შეზღუდული შესაძქონი პირი მოვიდა, რომელსაც ჰქონდა სოციალური დახმარება, დასაქმდა და მე ეს სოციალური დახმარება მოუწია ამ ხელფასი გადაეხა და იქით სახელმწიფოსთვის. რა თქმა უნდა, უარი თქვა მუშაობაზე და წავიდა და დაჯდა სახლში. რაღაც ცოტა არალოგიკურია, იმიტომ რომ დაბრუნების სისტემა არ არსებობს და თუ ამბობ, თუ შეიძლება ფაქტები დავაკონკრეტო. კი ბატონო, აი ხო გეტყვით, ძალიან კონკრეტული ოჯახები კონკრეტული პრობლემებით, მაგრამ როცა ხდება უკვე ბაზებში გადამოწმება, კონკრეტული ფაქტების ამოღება, ზოგ ძალიან ხშირ შემთხვევაში თავს ქრება და გარდაიქმნება.